შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ქობულეთში პოლიციელთა მხრიდან ახალგაზრდებზე რაიმე სახის ზეწოლა არ მომხდარა. ამის შესახებ ჟურნალისტებს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის უფროსმა არის სამთავრობო სექტორთან გამართული შეხვედრის შემდეგ განუცხადა. შეხვედრაზე საუბარი ქობულეთის პოლიციაში რამდენიმე დღის წინ მომხდარ ინციდენტს შეეხო. საუბარია ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატების ინფორმაციაზე, რომლის თანახმადაც ქობულეთის პოლიციის მხრიდან ახალგაზრდებზე ფიზიკური ზეწოლა და მუქარა განხორციელდა. რაც შეეხება არასამთავრობო სექტორს, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოჟორიძე აცხადებს, რომ თუ აღნიშნული კადრები ავთენტურია და დაკავებული ახალგაზრდები ნამდვილად პოლიციელებს აგინებდნენ, მაშინ კანონის შესაბამისად მათ პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროთ. მოწოდებული ინფორმაციის თანახმად დაკავებულები აგინებენ პოლიციელებს და აქ შეხვედრაზე დაისვა კითხვები, ანუ რამდენად ავთენტურია ეს ხმა არის თუ არ დადებული, შემოწმებულია თუ არა ამ კადრების ნამდვილობა, გადასამოწმებელია აუცილებლად ის ინფორმაცია, რაც ეს ადამიანები ამბობენ, რომ ცემეს და ასე შემდეგ, არის თუ არა ნამდვილი, იმიტომ რომ თუნდაც მათ შეეგინებინათ პოლიციელებისთვის, ეს არ აძლევს პოლიციელს იმის უფლებას, რომ ეცემათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით ცემას და სხვა არც მოპყრობას ადგილი არ ქონია და პროკურატურა იძიებს. მოცემული კადრებით ჩანს ერთი რამ, რომ მართლაც ადგილი აქვს დაკავებული ახალგაზრდების მხრიდან პოლიციისადმი შეურაცხყოფას. თუმცა ფაქტი ძალიან მნიშვნელოვანია, გამოძიებამ უპასუხოს თუ რა ხდებოდა მეორე დღეს, მას შემდგომ, რაც ეს ადამიანები მიუთითებენ, რომ მათზე ხორციელდებოდა ზეწოლა და მუქარა. ვაჩვენებთ ის ვიდეოკადრები, რომელიც იქნა გადაღებული ქობულეთის განყოფილებაში, სადაც ნათლად ჩანს თუ როგორ აყენებენ შეურაცხყოფას პოლიციის თანამშრომლებს. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ სამი დაკავებული პირიდან სამივე ადრე იყო ნასამართლევი და ეს სამივე პირი სასამართლომ 100 ლარიანი ჯარიმით გაუშვა. აქვე იმასაც დავამატებთ, რომ ამ სამი დაკავებულიდან ერთ-ერთი მსგავსი ქმედების გამო ერთი კვირის წინ იქნა დაკავებული, ოღონდ ამჯერად ბათუმის ბულვარში შეადიოდა ეს მსგავს საქციელს.